შიდა ქართლის მუნიციპალიტეტებმა ტურიზმისა და სასტუმრო აღჭურვილობის საერთაშორისო გამოფენაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც ბათუმში გაიმართა. გამოფენაზე დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა ინფორმაცია მიეღო მუნიციპალიტეტებში არსებული ღირსშესანიშნაობებისა და ტურისტული ობიექტების შესახებ. სპეციალურად მოწყობილ შემოქმედებით კუთხეებში ასევე გაიმართა მასტერ-კლასები. ბათუმში გამართულ ტურიზმისა და სასტუმრო აღჭურვილობის მე-16 საერთაშორისო ებით 2025-ის გამოფენაში შიდა ქართლის ოთხივე მუნიციპალიტეტმა მიიღო მონაწილეობა. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს და მათ შორის გამოფენის დამთვალიერებლებს გავაცანით შიდა ქართლის რეგიონის ტურისტული პოტენციალი. გორის, კასპის, ქარელისა და ხაშურის მუნიციპალიტეტებს წარმოდგენილი ჰქონდათ ადგილობრივი ფოლკლორისა და რეწვის ნიმუშები. ასევე გამოფენაში იღებდნენ მონაწილეობას ადგილობრივი მეწარმეები, რომლებსაც წარმოდგენილი ჰქონდათ ჩირეული, კერამიკა, ღვინო, თაფლი და სხვადასხვა ხელნაკეთი ნივთები. ასევე დამთვალიერებლებს შესაძლებლობა ჰქონდათ მონაწილეობა მიეღოთ სურამის ნაზუქის ცხობის, თიხის რეწვის და წნულის ქსოვის მასტერ-კლასებში.